ქართულ ფეხბურთში ასეთი მაგარი სიახლე ჯერ არ გქონია. საკლუბო ფეხბურთს გულისხმობ, რასაკვირველია და ალბათ ხვდებით, რაზეც ვისაუბრებთ დღევანდელ ვიდეოში, მთელი ჩვენი აი ეს ვიდეო დაეთმობა თემურ ქეძბაიას ქართულ ფეხბურთში დაბრუნებას, საკლუბო ფეხბურთში დაბრუნებას, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის მისი პირველი ნაბიჯი სამწნელო კარიერაში, როდესაც იგი ჩაიბარებს ქართულ კლუბს, სადაც რეალურად თავად დაიწყო თამაში სოხუმის დინამოს შემდეგ და რეალურად ისეთი კლუბის სათავეში ჩადგება, რომელიც ყველაზე ტიტულოვანია და თითეული ფეხბურთელისთვის, არ ვიცი, ახლა როგორ არის ბოლო წლების განმავლობაში, მაგრამ აქამდე ნამდვილად საოცნებო იყო. ეს არის თბილისის დინამო, რასაკვირველია გუნდი, რომელმაც ქართულ ფეხბურთს აღუზარდა უაღრესად ძლიერი, მაღალი კვალიფიკაციის და პროფესიონალი ფეხბურთელები და რომელმაც ზოგადად არა მარტო ფეხბურთის, არამედ მთელი ქვეყნის სახელი ჯერ კიდევ მრავალი წლის წინ გაიტანა ქვეყნის ფარგლებს გარეთ და გააცნო არა მხოლოდ ევროპას, არამედ მსოფლიოს და გააცნო ეს იმ ფეხბურთელების ხარჯზე, რომლებიც წლების მანძილზე იცავდნენ თბილისის დინამოს ღირსებას, იცავდნენ ღირსეულად და მათ განსაკუთრებული წვლილი მიუძღვით იმაში, რომ დღეს ქართველ ფეხბურთელებს იცნობენ, დღეს ქართველ ფეხბურთელებს პატივსცემენ და დღეს ქართველი ფეხბურთელების სიტყვას ევროპულ საფეხბურთო სამყაროში წონა აქვს. ასეთების რიცხვს მიეკუთვნება თემურ ქეძბაიას და აუცილებლად გვინდა ამ თემაზე გავამახვილოთ ყურადღება. თუმცა, იქამდე მინდა შემოგთავაზოთ მის მიერ დღეს გაკეთებული კომენტარი პრესკონფერენციაზე, სადაც კლუბმა ოფიციალურად წარადგინა თემურ ქეძბაია. ამაზე მეტი мотиваცია რა უნდა იყოს თბილისის დინამომა რა. თბილისის დინამო, როგორც ბევრჯერ გვითქვია, ყველა ტიტულოვანი გუნდი საქართველოში, ყველა საყვარელი გუნდი საქართველოში, ყველა ფეხბურთელის ოცნება რომ თბილისის დინამოში მოხვდეს და ალბათ ყველა წელის მოხვდა თბილისის დინამოში. მომეც ამის საშუალება, რა ვიცი, მადლობა გუნდის ხელმძღვანელობას ასეთი ნდობისთვის. და რავი, ჩვენი მხრიდან ყველაფერს გავაკეთეთ იმისათვის, რომ თბილისის დინამოს დაუბრუნოთ ის სახე, რაც თბილისის დინამოს ეკუთვნის, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ყველაზე ტიტულოვანი გუნდია და გვინდა რომ ეს ყოველთვის ესე გაგრძელდეს.